ხარისხი არის ძალიან ცუდი. აი ორჯერ დაგებული, ორივეჯერ უხარისხოა იკრება. ასფალტი პირველადაც ამოიყარა, მეორეჯერ ფაქტია აგერ დაინახავთ თქვენ თვითონ რა დღეშია ასფალტი. ხალხი უკმაყოფილოა. რატო იყრება თქვენი აზრით? იმიტომ იყრება, როგორც მე ვიცი და მითხრეს, ბიტუმი აკლიაო. ეს ბიტუმი თუ პირველად დაიგო და უხარისხო იყო, მეორეჯერ რატომ არ გაურიეს ის ბიტუმი და ხარისხიანად არ დაგვიქეს. ჩვენც ადამიანები ვართ და გვინდა წესიერი მოპყრობა და ასფალტი წესიერი ნორმალური გვქონდეს და ყურადღება მოგვაქციოთ. ვინაიდან ყურადღებას არ გაქცევენ, იძულებული ვართ სხვა ზომებს მივმართოთ. მაგალითად როგორ? მაგალითად ზომებს იმას სამდე ასფალტ წესრიგად არ მოგვიყვანებენ და წესიერად არ გაკეთებენ, მანამდე არ გავჩერდებით. ახლა რას აპირებთ ეს ასფალტი? ეხლა ვაპირებ კეთილმოწყობის სამსახურის მოადგილესთან მისვლა, კეთილმოწყობის სამსახურის ბატონ სერგოსთან მისვლას და ჩემი მეზოს ხალხის სახელით ამ ასფალტის ნამჩვენებს მიუტან დაუდო ფიქა, რომ მოგვაქციოს იქნებ ყურადღება. გაგებულია ეს ასფალტი კარგია? მოგწონა? ჩვენ არ მოგვწონს. რა მდგომარეობაში სულ ცვინდება კენჭები და იგინი. ხრეშები. შემოდის სულ სახლში. თქვენი აზრით რატომ არის უხარისხოდ? რა ვიცი, მაი მთავრობამ იცის უხარისხო, მთავარი ინჟინერი ვინც ასფალტის არ უნდა იცოდეს, როგორ უნდა დააგოს, ძველი ასფალტი ჯობია. ამას თქმაც აღარ უნდა, რომ რა დღეშია ძველი ასფალტი დაგვიბრუნონ უფრო გვირჩევნია ვიდრე ეს რას გავს, ეს ასფალტია? ეს არანაირად არარეალობაა ეგ. ასფალტი ცვივა, ხვეტავ ან დადიხარ ფეხებში გებოგება ქვები. ეს რა არის? ასეთი უნდა გაეკეთებიათ? მესამედ გააკეთენ და მესამეჯერვე ასეთია. ხრეშივითაა, აი ჩანს ზემოდანაც ჩანს. რისი შედეგია თქვენი აზრით? უხარისხო ასფალტი დაგვისხიმა. ბატონ სერგოს ვუკეთებ სიურპრიზს. მოვიტანე ის ქვიშები, რომელიც ამოიყარა ეზოში, რომ დავუმტკიცო ფაქტად, რომ ასეთ მდგომარეობაში ვიყევ და მოგვაქციოს ყურადღება. ქვიშა სად გავს? აგე სუმკაში. და უნდა მიუტანოთ კაბინეტში, ხო? დიახ. იძულებული გამხადეს, რომ ეს გამეკეთებინა. მე შინ შევედი, მითხრენ ბატონი სერგო არ არის კაბინეტში დაუტოვე ის ამონაყარი ასფალტი ცელოფანით, გოგოებს ვუთხარი, რაღაც თქვენ მეუბნებით რომ ხვალ იქნებ, მოდითო, მე ხვალ მოვალ და პასუხი გამცა სამ საჩუქართან დატოვებული მეთქი, მოთხრე ეს ორი სახლის მომბინადრებმა გამოგვგზავნეს მეს. 140 კაცი რომელიც ასე აიგდო, კაკოი პრივეტ ტაკოი ატყე რაც დათეს ის მოიმკი და მოვიტანები და ხვალ პასუხი გამცა ამასთან დაკავშირებით მეთქი.